საქართველოში მაცხოვრებელი ადამიანების უდიდეს ნაწილს და საქართველოს ფარგლებს მყოფ ადამიანთა შორის ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს, განურჩევლად ეროვნებისა, სქესისა, ასაკისა, რელიგიისა, განურჩევლად, რატომღაც უყვარდათ ეს ადამიანი? რატომ? რატომ უყვარდათ? მოდი აბა შენი ცხოვრე ისე, რომ ასე შეგიყვარონ. აბა მოდი. უმთავრესი მიზეზი სწორედ ეს იყო, რომ მას ჰქონდა ქრისტეს დარი მიმტევებლობის, გულმოწყალების და ადამიანის სიყვარულის უნარი, რომელიც იყო არა ადამიანური, არამედ ღვთაებრივი. აი როგორც დღეს საიდუმლო ლოცვებში აღმოვიკითხეთ, როცა ვეზიარებით, რას ვითხოვთ, რომ ქრისტე დამკვიდრდეს ჩვენში და ვიქცეთ ჩვენ სულიწმინდის ტაძრად. აი ასეთი იყო და იმიტომ ჰქონდა მას ქრისტეს დარი თვისებები, როგორც პავლე მოციქული ამბობს, ჩვენ გვაქვს გონება ქრისტესი, ჩვენ ვზრახავთ ვითარცა ქრისტე, ჩვენ სული ქრისტესი გვაქვს. ქრისტე ცხოვრობს ჩვენში, ქრისტე ჩვენი სიცოცხლეა. აი ეს იყო რეალიზებული ამ ადამიანში. და როცა ჩვენ არ გვესმის ამგვარი გულმოწყალება, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ რო დავბადებულიყავით ქრისტეს დროს, დავიწყებდით. კაცო, რატო ზის და რატო შედის ქრისტე სახლში მეზვერეებთან? ეხლა მეზვერე ვინ არის? მეზვერე არის ოკუპანტ სახელმწიფოსთან თანამშრომლობაში მქონე პირი, თანამშრომლობს ოკუპანტ სახელმწიფოსთან, ეს არის მეზვერე, რომელიც ოკუპანტი სახელმწიფოს მიერ მოცემულ საკმაოდ დიდ ხელფას არ ჯერდება და გადასახადებს რო კრებს, იმათ კიდე იმაზე მეტს ართმევს, ვიდრე რომის იმპერიამ განუწესა და იმით კიდე დამატებით მდიდრდება. მერე ვიღაცამ შეიძლება თქვას, ეგ აბა რელიგიურად იყვნენ ან რაღაცა. არა, რატომ იყო? ნახეთ როგორ არის ქრისტე რო შედის და ამას მერე აყვედრიან მეზვერეებთან და მეძავებთან ერთად ჭამს და სვამს. ანუ სადაც იყვნენ მეზვერენი, იქვე იყვნენ მეძავნიც. რატომ? იმიტომ რომ უზნეოდ ცხოვრობდნენ. ანუ ჯოჯოხეთი იყო მათ გარშემო. უფალი მათთან მიდის, მათ უქადაგებს, მათ სიყვარულით ექცევა და მათთან ერთად ჭამს და სვამს. ჩვენ რო ყოფილიყავით იქ, როგორ შევაფასებდით ქრისტეს ამ საქციელს? რა უნდა იმათთან, კაცო? ჩვენ არ გველაპარაკება აგერ ფარისევლებს, რომლებიც ასე წმინდად ცხოვრობს იმათთან რა უნდა? ეს ვინ არის საერთოდ? და ჯვარცმული ავაზაკს იყო საერთოდ. ჩვენ რო იქ ვდგარიყავით ღვთისმშობელთან და იოანე ღვთისმეტყველთან ერთად, წარმოგიდგენიათ და გაგვეგო ეგ სიტყვები კაცის მიმართ, რომელ კაცსაც ჩვენ ვიცნობდით, თუ აი ქვეყნის ამომგდები რომ იყო და ჩვენ გვეცოდინებოდათ პერსონალურად ის ადამიანები, რომლებიც იმან გააუბედურა, მოკლა, გაუპატიურა, ოჯახები გააღატაკა, საშინელებებს ჩადიოდა. და ეხლა სამართლიანად კვდება. და როგორც დამნაშავე და უცებ გვესმის ქრისტეს სიტყვები, შენ დღეს ჩემთან იქნები სამოთხეში. ამას დავიტევდით ჩვენ? ამას გავიგებდით ჩვენ? ვერ გავიგებდით, ვერ დავიტევდით.